Ელენე და დურმიშხან ასპანიძეები ასპინძაში, სოფელ საროში დღემდე ძველ, დარბაზული ტიპის სახლში ცხოვრობენ. მათი მესხურიო და ახლაც ისეთია, როგორც ოდითგან, აშენების დროს ყოფილა. Ერთ მხარეს გომურია საქონლის სადგომი, მეორე მხარეს კი საცხოვრებელი. ისინი არიან ძველი ფარდაკები, აი ერთი საუკუნის ძველი ფარდაკები. ამ ოდაში უნდა იყოს მემანა ცოცხალი ვარ. Садме ро гавидет сацховреблат эс асе унда давто арафери аруна моакро имитом ро ме звели кали вар да звели оджахи мак да звели сахли унда кхондес дурмишханс да еленес 55 წლიანი თანაცხოვრება აქვთ მესხუროდაში 5 შვილი გაზარდეს 4 ვაჟი და 1 გოგო მათთან არც ერთი აღარ ცხოვრობს ოდის დატოვება ცოლქმარს არასდროს უფიქრია თელ დღეს მუშაობასა და ერთმანეთზე ზრუნვაში ატარებენ 6-ზე ფეხზე უნდა იყოს, ჯერ კიდე ცოტა ის არის და მერე რო ზაფხულში შევალთ 5-ზე აუცილებლად. ამდენ ძროხე 4 ძროხა მოწილე 5 ერთი კიდე მოსაგებია. იმას რო არ გაგასტროს ნახირმა, ცხარი ბატკანი მოატოვე, საქმის მეტი რა არის შვილო. ახლა ცოლქმარს მხოლოდ ერთი ნატრა აქვს. ჩემი მეუღლის და ჩემი ოცნება ბიჭი რომ ყავს პორტუგალიაში ჩამოვიდეს და დავაოჯა ხოდა. მერე მოვკვდი, აღარაფერ აღარ დავეძი. А, схвара оцнеба у нам кондешвилу. Рави, Павле, схвара оцнеба. Мак маги мети оцнеба арама. Ме უკვე გამივლია ჩემი კარგად თუ ცუდად შვილო. ჩემი დრო და ხანა და ვახტი. ხო და ახლა აი აჰა ეგერთი оцнеба გვაქვს ორივესაც. საოჯახო საქმიანობის დასრულების შემდეგ დურმიშხანი მეზობელთან ერთად ეზოში ისვენებს. შემდეგ კი ცხრებისა და თხების მწყემსის დრო დგება. სოფელ საროში მცხოვრები 30-მდე ოჯახიდან 5 დღემდე ისევ მესხუროდაში ცხოვრობს.